დილა მშვიდობის გოგოებო, როგორ ხართ? მოგესალმებით ყველას, მოგიკითხავთ ყველას დიდი სიყვარულით. ეხა არის 10:20. ახალი დღე დაიწყო, ენერგიულად დავიწყოთ ახალი დღე სიხარულით, მოვეფეროთ ერთმანეთს, წარმატებულ დღეს გისურვებთ და მადლობა დღევანდელ დღეს, მშვიდობიანს, სიყვარულით და სიხარულით სავსეს. ეხლა მივდივართ ის პოინტში, ნახეთ როგორ გამოვიპლანჭე მე. ნუ ჩემთვის არ არსებობს ეხლა რაღაცა ჩაცმის ესე რო აქვთ ხოლმე რაღაცნაირად ძალიან დალაგებულები, იქ ეს არ შეიძლება, იქ ესე უნდა ჩაიცვა, აქ ისე უნდა ჩაიცვა. ნუ რა თქმა უნდა ეხლა წესები არსებობს ჩაცმისა. ქალს სხვანაირად უნდა ეცვას, კაცს სხვანაირად უნდა ეცვას. მაგრამ თუ კომფორტულად გრძნობ ტანსაცმელში თავს და შენია და მოგწონს ეს ტანსაცმელი, ვფიქრობ, რომ არ უნდა შეინახო და იმის გამო არ იცმევდე, რომ აი ეხლა ეს ტანსაცმელი როგორ ჩავიცვე, თუნდაც ეს ეხლა ოქროსფერი ღილებით არის გაფორმებული და ძალიან ლამაზია. თითქოს სადღესასწაულოც კი, მაგრამ რამდენი ხანი უნდა მედოს, ხო? ისე რომ არ ვიცმევდე. ამიტომ გადმოვიღე და ჩავიცვი. ის პოინტში მივდივართ რაღაცა პატარა საქმეზე, თან გავისეირნებთ იქ, მათეც მიყვავს, რაღაცას ვუკიდი, მაშინ უნდა გავიდე და რატომაც არა. მომწონს ძალიან და ჩავიცვი. ჩემი აზრით, ტანსაცმელი რომელსაც მოგვწონს და ვყიდულობთ, ის ყოველდღიურობაში უნდა გამოვიყენოთ, იმიტომ რომ ცხოვრება ისეთი პატარაა და რაღაცნაირად ისე უცბად გადის დრო. შეიძლება გადის დრო და ვერ იცმევ საერთოდ. ანუ ისეთი სიტუაცია არ არის, დაუშვათ ან ქორწილი, ან დაბადების დღე, ან რაღაცა წვეულება, რომ ჩაიცვა. და დრო გადის. ამიტომ თუ კომფორტულად გრძნობთ ტანსაცმელში თავს, მოგწონთ, გამოიყენეთ გოგოებო ყოველდღიურობაში, ჩაიცვით, წავედით, რომ არ დაგვაგვიანდეს. აი ესე გამოვიყურები მე დღეს, არ ანუ არ მოჭრილი მაქვს თავი. წავედი. ჩემ ბიჭი. სიყვარული ბიჭი არის. ნეტა როდის გამოიამინდებს? არ ვიცი, ძალიან ცუდი ამინდებია ძალიან. ცივა, წვიმს. ნახეთ როგორ ჩაბურული. აი ნახეთ რა ამინდია გოგოებო. ესეთ ამინდში მიყვარს ეკლესიაში შესვლა და თითქმის ყოველ დღე დავდივარ. რა არის გია? გუშინაც ვიყავი, გუშინ აუცილებელი იყო უნდა მივსულიყავი. გული მეუბნება ხოლმე რა, რა დროს. დღესაც მინდა და წამოვიღე. ჩემი თავშალი. დედა რამხელა საცობია. Green cheese. Green cheese? Green cheese. როგორ მიყვარს ამის კისკისი? კისკისი. ჩემი კისკისა არის. მათე. ფრი გიყიდო? ორი წვენი კი არ ნაყიდი და ფრი იყიდე. აა, რომელი გინდა ერთ-ერთი აირჩიე ახლა? ერთ-ერთი მათე. ორივე.. გიყვარს მათე ის პოინთი? გიყვარს აქ მოსვლა? ინგლისურ ფენს. ოხ, დედიკო. English or Spanish? ხალხმა შენახული ზამთრის ტანსაცმელი ჩექმა. English or Spanish? კურტკები, ჯემპრები, ყველაფერი გადმოიგეს და ანუ კურტკებში და ჩექმებით დადიან. ისეთი ამინდებია. მარტო კი არ წვიმს, ძალიან ცივა. მარს რა მოხდა? მათესთან მიმაქვწეს. ძალიან ვარ გახარებული გოგოებო, გუშინ ძალიან მაგარი რაღაცა მოხდა. ერთმა საყვარელმა გოგომ, ჩემმა გამომწერმა, რომელიც უკვე გავიცანი, დავახლოვდით, რამდენჯერმე გვქონდა უკვე მიწერ-მოწერა, ჩაგვირიცხა ფული და უღრმესი მადლობა მას, 300 ლარი, თუ ცოტა მეტი, 310 ლარამდე. ძალიან დიდი მადლობა ხათუნას, უღრმესი მადლობა და ღმერთმა მილიონად გიქციოს ეს სიკეთე, ჩემო სიხარულო. უღრმესი მადლობა. ადამიანებს, რომლებსაც შეუძლიათ ეს ყველაფერი, ერთმანეთის დახმარება, ერთმანეთის გვერდში დგომა და დღეს არსებობს კიდე ესეთი ადამიანები და ღმერთი მე მათ მიგზავნის. ეს ძალიან დიდი ბედნიერებაა. არ ვიცი, ძალიან დიდი მადლობა ხათუნა. სიტყვები არ მყოფნის. გუშინაც ვილაპარაკე მაგაზე, რომ მე დიდად არ შემიძლია გამოხატვა ამ ყველაფერზე ლაპარაკი, მე ვისაც ვეხმარები. იმაზეც არ შემიძლია ლაპარაკი. თუმცა რაც შემიძლია მეც ვაკეთებ, გოგოებო, ყველაფერს. რაც შემიძლია. ამაზე ლაპარაკი უბრალოდ მიჭირს ხოლმე. ეხლა რა ვიყიდე? ხო გითხარით, აი ძალიან ემოციური დღეებია. ყოველ დღე არის ძალიან ემოციური, ძალიან დატვირთული სიახლეებით სავსე, არ ვიცი. მადლობა ღმერთს ამ ყველაფრისთვის. კარტოფილი ვიყიდე. კვერცხი. ყველი. ეს ყველი მომეწონა. ისევ ესეთი წამოვიგე და ორი წუთი. ესე ჩემი საყიდლები დღეს. არ ვიცი ვთქვა თუ არა, მაგრამ მოდი გეტყვით. ედ ბებოსაც ვუკიდე დღეს რაღაცეები. და რაც მე იმან მლოცა ორ ნაბიჯში. ეს ერთხელ არ გამიკეთებია გოგოებო, მე არ მიყვარს ამ ყველაფერზე ლაპარაკი რა, არ მიყვარს. მე ამას ვაკეთებ ხოლმე და უბრალოდ აი დღეს რადგანაც არის ამაზე ლაპარაკი ვთქვათ. იმდენი მლოცა მე ამ ქალმა. მათეც იქ მყავდა. 86 წლის ბებო იყო. იმდენი მლოცა. ღმერთო არ ვიცი, აი ეს ლოცვები, ეს ყველაფერი მიცავს მე. ადამიანები, რომლებიც ხედავენ ჩემსას, ისეც როგორიც ვარ, მხედავენ და ვუყვარვარ, აი ეს სიკეთე იმდენად დიდია, იმდენად დიდია ეს კეთილი თვალები, რომ იმ ცუდს ფარავს სულ. იმიტომაც არის, რომ ყოველ დღე ვლამაზდები, ყოველ დღე წინ მივდივარ. მე ასე ვთვლი და ასე არის სინამდვილეში. რამდენიც არ უნდა მომწეროთ ვიღაცებმა, არ გიხდება ეს ის რაღაცეები, მე ვიცი რომ ყოველ დღე უფრო და უფრო ვლამაზდები. მე ეს ვიცი. აი ამ სიკეთის გამო. მე ვაგრძელებ ჩემ გზას და მივდივარ წინ, წინ, წინ სიკეთისკენ, რა თქმა უნდა. ახლა საჭმელი არ გვჭამია, გოგოებო, მე უნდა გავთიშო კამერა. და უნდა ვისადიროთ და მერე მათე უნდა წავუყვანოთ სკოლაში. ეხლა კამერას ჩემ თავს რო ვუყურებ, გოგოებო, მაკიაჟი ცოტა ხანში მე ისე დახვეზავ, რომ აი არ ვიცი, ძალიან ლამაზად გავიკეთებ ხოლმე. ეხლა ვიყიდე პალიტრა, მერე გაჩვენებთ. მე არ ქონდა წენები. რა თქმა უნდა ძვირიანი არა, ძალიან იაფიანია, მაგრამ პირველ ეტაპზე აი საკმარისია. მერე და მერე ვიყიდი უკეთესებსაც. დათბა გოგოებო, გოშველა ამინდი გამოვიდა. მათე მივიყვანეთ სკოლაში და ახლა სახლისკენ მივდივართ. ძალიან კარგად დათბა. მზე. მშვენიერი ამინდი გამოვიდა. მაღლა მაღლა წავა ტემპერატურა. უკვე? ვსიო არც აცივდება გია. ესეთი სიცივე არ მგონია რომ იყოს კიდე. 6 გრადუსზე იყო ჩამოსული და. ხო. ხო, ვიცი. ეგ თბილისში და რაიონებში ალბათ იქით ქართლისკენ ისევ შეიძლება. გია თოვლი იქნებოდა სადმე არ არსებობს, სადმე მოვიდოდა თოვლი, ახლო მახლო არა? გიამ ტელეფონი მაჩუქა გოგოებო. სად არის? სად არის ტელეფონი რომ მაჩუქე ბიჭო? მე აქ არ არის გულა. სად წავიდა? ეს ქაღალდები ვიყიდე. აი. იმას რო კითხულობ ხოლმე კომენტარებს ჩემ დარეწილ ტელეფონში. ეს არის სულ ახალი. არც ერთი ბზარი არა აქვს და გამიხარდა. დავტენი ახლა ამას და სატენია და აქედან წავიკითხოთ ხოლმე, მაგრამ აი ეს რო ავაცალოთ არ გამოვა. ააცალება. არ მინდა რა მინდა კი. კვალი დარჩება. ეს არის იქ რო ქონდა მიმაგრებული. ცუდი კვალი დარჩება. არა უშავ, აი აქაც გააქვს ეგრე და მერე მე იმას ვუზავ. გავაცლი. აცეტონით გავაცლი. მერე ვერა ვარ. ჩვილით ვერა? კიდე რა ვიყიდე? კალთებში ვიყიდე ჩურჩხელები, ეხლა ამას დავჭრი. კარფურში რომ მივდივარ, ყოველთვის ვყიდულობ ამ ჩურჩხელას, ისე მიყვარს. ძალიან გემრიელია. ნაკრატელი ანგანა ხო არა? და ორნაირი ჩაი. ორნაირი ჩაი. გოგოებო, ერთი არის ბროწეულით და ერთი არის ბერგამოტით და ეს ბროწეულით რომელიც არის, აქვს ძალიან კაი სუნი, სუნით გამოვიყიდე ახლა მე ეს და მოსასწაულია რომ ლურჯი ყვავილებიც აქვს შიგნით. ლურჯი ყვავილები, წითელი, ლურჯი. აი ესეთი ჩაი. ბროწეული და ბერგამოტსაც აქვს ძალიან აქ ჩვეულებრივად ინახებაო, გოგოებმა მითხრეს, არც გინდა რომ სხვა რამეში გადაიტანო, ძალიან კარგად ინახავს ეს ქაღალდები. ესე. ეს ჩვეულებრივი. წედლია? კი გაწმენდა, მომეცი. როგორ გაწმენდა სუფერი წედლულა? მო გაწმენდა. ავაცლებინე. ეხლა ამას გავწმენდებ კარგად. 10 ტონით გავაცილე. არა, თავისი ფორმიცაა. ეს არის ბერგამოტი, ჩვეულებრივი შავი ჩაი. მერე, რა თქმა უნდა, დავაგემოვნოთ ჩემო გოგოებო და გეტყვით როგორ მომეწონება. ეხლა კიდე ეს ტელეფონი უნდა გავწმინდო. დიამ რომ მაგია მუშაობს რა გვინდა. ერთი წუთით. აბა ვნახოთ ერთი. ჩავწიე რა გამოვა ეს. თუ გავაცილე. თუ ჩემო არ იცილება, რა წებოა? არა ცოტა გაეცალა. ის ძალიან ცუდად ქონდა რა ამიკრული. არ მომწონდა როგორც ქონდა. და ხელებზე გადამივიდა სულ. აქ ისმის და არ მომწონს. კიდი აქ და ხელებზეც მაქვს. აი, სულ გავაცალე. ესენი არის უკვდავი ტელეფონები. ეს ტელეფონები პირველი გამოსვლები რომლებიც არის, აი პირველად რო გამოვიდა. მაშინდელი ტელეფონები ეს. მერე აღარ იყო ესეთი, ჩემიც და ნიკასიც, იმიტომ გაძლო ამდენი წლები რო იტყვიან და ჩემსაც ეკრანი აქვს. ძალიან გაფუჭებული, თორე მშვენივრად მუშაობს, თან სწრაფიც არის. გიას ძალიან ნელი იყო, მაგრამ ჩემი ძალიან სწრაფია, სწრაფად ხსნის ყველაფერს. ამაზე ბრონი არასდროს არ მქონია დაკრული. და გატეხილი არ არის. გიამ მაგრა იცის შენახვა. კარგად. წავედი გოგოებო ეხლა. ესეთი გამოვიდა დღევანდელი ვიდეო, ერთი ვიდეო იქნება ალბათ დღეს და ხვალიდან ჩავდგებით ფორმაში. წავედი დროებით მიყვარხართ